Განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორთან ერთად საატესტატო გამოცდების ახალი მოდელი ვაკის საბურთალოს რაიონის სკოლების 200-მდე მე-12 კლასელს გააცნო. სტუმრებმა ბავშვების შეკითხვებსაც უპასუხეს. შეხვედრა პირველ სკოლაში გაიმართა მორიგი. ეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ დაგეგმილი მორიგი შეხვედრა საატესტატო გამოცდებთან დაკავშირებით სამინისტროს ინიციატივით მსგავსი შეხვედრები მოსწავლეებთან მომავალშიც გაგრძელდება და უახლოეს მომავალში მე-12 კლასის მოსწავლეები ტესტების ნიმუშებსაც გაეცნო. ეს პირველად ჩატარდება საატესტატო გამოცდები. ჩვენ დღეს ხვდებით მე-12 კლასელებს, რომლებსაც აუხსნით დეტალურად თუ რა პრინციპით იქნება ორგანიზებული ზემოთაღნიშნული გამოცდები. ეს პროცესი გაგრძელდება და ყველა ის აბიტურიენტი, ყველა ის მე-12 კლასელი, რომელსაც მოუწევს ამ გამოცდის ჩაბარება, ჩვენგან პირადად მიიღებს სრულ ამომწურავ ინფორმაციას. საუბარი გვექნება იმაზე, თუ რა გველის მაისის თვეში 2011 წლის გამოსაშვებ გამოცდებზე. მე მინდა თითოეულ მათგანს გავაცნო ტესტის ფორმატი, როგორი იქნება საერთოდ გამოცდა და რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ მაქსიმალურად კარგად მომზადებულები შეხვდნენ აი ამ ასე ვთქვათ გამოწვევას. მინისტრმა თქვა, წესით ადვილი იქნება ეს გამოცდები, პირველი წელი რაღაც ადვილი იქნება და რა ვიცი, ვემზადებით ყველანი რაღაც და ეხა იმედი მაქვს, რომ ყველაფერს დაწულებით, კარგად გავიგებთ რა იქნება, როგორ, რამდენ ხანში ჩატარდება ეს, 8 დღე იქნება თუ 2 დღეში ჩატარდება.